მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ცნობილი მომღერლის და ლოტბარის საქართველოს სახალხო არტისტის რამინ მიქაბერიძის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. ღონისძიება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს და საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ორგანიზებით ჩატარდა. კონცერტში მონაწილეობა ფოლკლორულმა ანსამბლებმა მართვემ და რუსთავის პირველმა თაობებმა მიიღეს. ჭოროხი, მტკვარი და არაქსი. აი ეს ხალხი, ამდენ ხალხს რო უყურებთ აქ დღეს მობრძანებულს, კეთილად არიან განწყობილი ქართულ ხალხურ სიმღერაზე, ჩვენს ქართულ ფოლკლორზე, რომელსაც დიდი მასშტაბები აქვს მთელ მსოფლიოში. ნამდვილად მნიშვნელოვნად ვთვლი მე ამ საღამოს. დღეს არის მართლა არაჩვეულებრივი მომღერლის რამინ მიქაბერიძის შემოქმედებითი საღამო. მისი ხმა ძალიან ბევრ ადამიანს უყვარს საქართველოში და რამოდენიმე წლის მერე კიდე გავიხსენებთ მის ხმას სცენიდან. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ თავად ვიღებ მონაწილეობას დღევანდელ კონცერტში.